Уважаемый Владислав Леонидович, Владислав Дамадлоба, интервью с вами. Могесалмебит. Я бы хотел начать с вами. Квентан интервью минда омис шесахеб китхит давицо. Ромелиц украинаши титкмис эрти цэлия шеучереблат мимдинареобс. Рогор даахасиатебдит дгэс арсебул харета позициебс. Ну, слушайте, я думаю, что оно сейчас достаточно... Позициеби оруэм харис сакмаутм дгради. Ану русет сакмарти дзалада шесадзреблу баакс оми ацармоз. Практикулат, усасрулот. Асеве украинасат сакмарисат шесадзреблу бадам зао баакс имиса. Ром сакутари дамоуки деблобада квэкнис территориули мтлианоба дайцвас асеве усасрулот. Саболоот эсисети рамеа. Позициеури оми, ромелиц ампормит, кидев гаргоули дроизган малубаши гагзелдеба. Родис дадгеба сериузули гардам дэ ხი მომენტი, ნუ ვფიქრობ, უახლო ეს კვირებში ან თუნდაც თვეებში ეს მოსალოდნელი არ არის. Ну, я думаю, что не в ближайшие недели и, может быть, даже месяцы. Ყველასათვის გასაგები იყო ის, თუ რა სურდა საწყის ეტაპზე კრემლს, რომელსაც ჰქონდა გეგმაში ბლიცკრიგი მოეწყო და მთელი უკრაინა დაემორჩილებინა. დღეს რა მიზანი აქვს კრემლს, რომელიც ძირითადად ენერგეტიკულ და სამოქალაქო ინფრასტრუქტურას ურტყამს? რისი იმედი აქვს ახლა ვლადიმერ პუტინს უკრაინაზე გაუთავებელი სარაკეტო თავდასხმების განხორციელებით? მაგალითად, პოლიტიკოსი ოლეგ სტეპანოვი პუტინის მიზნის შეფასებით ისას აღნიშნავს, რომ მისი მიზანია უკრაინა როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო არ არსებობდეს. ეს უნდა იყოს ან რუსეთის შემადგენლობაში შემავალი ქვეყანა, რის მიღწევას ის დღეს ცდილობს, ან ქვეყანა, რომელზეც რუსეთს კონტროლის ბერკეტი ექნება. შესაბამისად, კრიტიკული ინფრასტრუქტურის განადგურება, როგორც სტეპანოვი აღნიშნავს, იდეალურად ჯდება ამ კონცეფციაში. მისივე აზრით, თუნდაც რაიმე სახის მშვიდობის მიღწევის შემთხვევაში ქვეყნის ეკონომიკა განადგურებული იქნება. ნებით თუ უნებლიეთ, ყველა, ვინც უკრაინის ხელისუფლებაში იქნება, ზელენსკი თუ სხვა, იძულებულნი იქნებიან პუტინთან მივიდნენ. თუ არ მივლენ პუტინთან, უკეთ მოემზადებიან და ყველაფერს თავიდან დაიწყებენ უკრაინის წინააღმდეგ. ანუ ისე გააკეთონ, რომ უკრაინამ როგორც დამოუკიდებელმა სახელმწიფომ არიარსებოს. ეს არის მიზანი, რომლისკენაც მიდის პუტინი. Амбопс Степановы. Ткен, агнешнус этанхмебит. Путинис мизани дгэс ра арис. Цель Путина сегодня какая? Ну, скажем так, далеко не вполне, я согласен с этим. Арц ту исэу этанхмеби агнешнул мосазребас. Путинис мизани мартлац иго украинис срулат дапрқоба да русетис дакомдебарэбаши моқвана. Эс мизани миуғцэвадия. Дгэс симартле ром гитхат, ар вици русетчи адамиани пропагандистэбис гарда, ромелиц пикробдес ром сгавси мизани миуғцэвадия. Дгэс рац шеидзлеба сурдес Путинс миахциос, эс арис имолкэбис миертэба, ромлис оккупация русетма моахтина. Ахали сазгробис дадгэ რაღაც შეთანხმებების გაფორმება იმისა, რომ ამ ტერიტორიაზე უკრაინას პრეტენზიები არ ექნება. ვფიქრობ, რომ ეს შეიძლება დღეს პუტინს სურდეს. ის, რომ ახალი ნოვორუსის შექმნა ჯერ კიდევ 2014 წელს სურდათ. ამ იდეის განხორციელება არის მაქსიმალური მოლოდინები, რაც შეიძლება პუტინს დღეს ჰქონდეს. კიევამდე მისვლა, ეს დიდი ხანია უკვე შეუძლებელია. რაც შეეხება შემდგომ ნაბიჯებს, არ ვფიქრობ, რომ ასეთი მიზნის განხორციელების შემდეგ რუსეთმა კვლავ მოინდომოს უკრაინაზე თავდასხმა. იმიტომ, რომ ასე თუ ისე აღიარებულია, რომ როგორც არ უნდა დასრულდეს ომი, თუ რომელი საზღვრებით იქნება ეს 91 წლის თუ ახლი, უკრაინა გაწევრიანდება ნატოში. რის შემდეგ ვფიქრობ, რომ მის წინააღმდეგ ახალი აგრესია უბრალოდ შეუძლებელი იქნება. რაც შეეხება დასავლეთს, რუსეთთან დაკავშირებით, ასე თუ ისე გასაგებია, როგორც თქვენ ხსნით, თუ რა სურს რუსეთს, რა სურს დასავლეთს, როგორ წარმოუდგენია მას ამ ომის დასრულება? Ну, слушай, на самом деле, я думаю, что Запад на сегодняшний день хочет реалурат, чеми азрит, დღესდღეობით დასავლეთს ყველაზე მეტად სურს ამ ომის დასრულება ნებისმიერი ხერხით, ნებისმიერი წინაპირობებით. მე სრულად ვუშვებ იმას, რომ უკრაინა თანახმარო მიიღოს ახალი საზღვრების გავლებაზე და დასავლეთის მხრიდან მოეთხოვა უსაფრთხოების გარანტიები იმისა, რომ ეს ახალი საზღვრები არ იქნება დარღვეული და დასავლეთს რუსეთის მხრიდან გარკვეული ვალდებულებები მიიღო. თუმცა აქვე აღსანიშნავია, რომ რუსეთისგან ვალდებულებები
გამოცდილებები არასდროს სრულდება და ამის დაჯერება ძალიან რთულია. ვინაიდან პუტინმა ყველაფერი დაარღვია, რისი დარღვევაც შეიძლებოდა. ყველა ის შეთანხმებები, რომელსაც თავად აწერდა ხელს. Თუ დასავლეთი მისცემს უკრაინას გარანტიებს იმისა, რომ ის ხელს მოაწერს სამხედრო თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულებას, სამხედრო დახმარების შეთანხმებას, რომ საჯიროების შემთხვევაში უკრაინას დაეხმარება და ახალი საზღვრები კვლავ არ შეიცვლება. აღნიშნულს დასავლეთი მხოლოდ და მხოლოდ მიესალმება. ფორმალურად დასავლეთი კი იმეორებს, მისი ლიდერები ერთხმადაცხადებენ, რომ უკრაინის ტერიტორიული მთლიანობა უნდა იქნეს აღდგენილიო. უკრაინელები ამისათვის ყველაფერს აკეთებენ. ისინი მზადარიან ბოლომდე გავიდნენ და დაიბრუნონ ყირიმი. ვფიქრობ, რომ ეს აბსოლუტურად სწორი მიზანია. ამ მხრივ დასავლეთი უკრაინას მხარს დაუჭერს. დასავლეთი უკრაინას არასდროს ეტყვის. ოკუპირებული ტერიტორიები რუსეთს მიეციო. მაგრამ უკრაინა თავად თუ იტყვის, რომ ამისათვის მზად არის, დასავლეთი ამის წინააღმდეგი არ იქნება. თუმცა ამ მიმართულებით დასავლეთი ზეწოლას არ განახორციელებს. ეს ზუსტად ვიცი. მისი პოზიცია დღეს ძალიან მოქნილია. ყირიმის დაბრუნება რამდენად რეალურად მიგაჩნიათ დღეს არსებული რეალობიდან გამომდინარე? Перспективаში არ ვამბობ. დღეს ყირიმს დათმობს პუტინი. პირიქით, დღეს ეს საკმაოდ პერსპექტიულად გამოიღურება. ხარეების ძალთა ბალანს, რასაც დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ რუსეთი თავისი ჯარით ტაქტიკურ უპირატესობასაც კი ვერ აღწევს. ამ ფონზე უკრაინა აგრძელებს გაძლიერებას. კიდევ მსგავსი კონტრშეტევები, როგორიც იყო ხარკოვის, იზუმის და ხერსონის მახლობლად, უკრაინა სერიოზულად დაიწყებს ფიქრს ყირიმის დაბრუნებაზე. ვფიქრობ, რომ უკრაინის მიერ დონეცკისა და ლუჰანსკის გათავისუფლების შემთხვევაში, შემდეგი საკითხი დღის წესრიგში, რა თქმა უნდა, იქნება ყირიმის დაბრუნების საკითხი. Საუბარში აღნიშნეთ, რომ დასავლეთს როგორღაც სურს უკრაინაში ომი დაასრულოს. ეს ასე რომ იყოს, ასე მონდომებით ხომ არ დაეხმარებოდა უკრაინას სამხედრო თვალსაზრისით და ამით უკრაინას აიძულებდა და სთანხმდებოდა იმას, რაც დღეს აქვს. Ну почему? На самом деле, смотрите, ещё раз. Запад однозначно Ратом, დასავლეთი ერთმნიშვნელოვნად უკრაინის მხარეს დგას. მას უკრაინის განადგურება არ სურს. არ უნდა რუსეთმა მოახდინოს უკრაინის სრულად მიტაცება და ეს საკმაოდ ნათელი ფაქტია. დასავლეთს, რა თქმა უნდა, სურს ომის დასრულება. სურს მშვიდობა და სტაბილურობა. არ სურს ბირთვული კონფრონტაციის რისკის არსებობა. მას არ სურს ომის გაფართოების საშიშროების არსებობა. რაც შეეხება უკრაინისთვის მხარდაჭერის გაწევას, დასავლეთ ти армоахтен зецолас украинаზე რომ მან დაასრულოს ომი. ეს ჩემი მთავარი თეზისია. დასავლეთი უკრაინის მოკავშირეა და სურს ამ ომში უკრაინამ გაიმარჯვოს, მაგრამ სად გაიმარჯვებს, ეს თავად უკრაინამ უნდა გადაწყვიტოს. დასავლეთი კატეგორიულად შეწყვიტავს მხარდაჭერას, თუ უკრაინა გადაწყვეტს რუსეთის ტერიტორიაზე შესვლას, რასაც უკრაინა არც აპირებს. მაგრამ თუ მსგავსი რამ მოხდა, დასავლეთი მყისიერად შეწყვიტავს მხარდაჭერას. მანამ, სანამ უკრაინა აგრძელებს საკუთარ ტერიტორიაზე კონტრშეტევებს, დასავლეთი მხარს დაუჭერს უკრაინას 1991 წელს დადგენილ საზღვრებამდე გასვლას. შესაბამისად, უკრაინა თუ თავად იტყვის, რომ ჩვენ მზად ვართ, გავჩერდეთ, თუ შესაბამის გარანტიებს მისცემენ, დასავლეთი მოხარული იქნება მსგავს მოლაპარაკებებზე წავიდეს. ეს არის ჩემი პოზიცია. Რაც შეეხება სანქციებს, რომელიც დასავლეთმა რუსეთის წინააღმდეგ გაამოქმედა, ბევრი იწერება, ბევრი შეფასებები კეთდება იმის თაობაზე, რომ ზოგ შემთხვევაში ამ მხრივ დასავლეთი აგვიანებდა. შეგვიფასეთ აღნიშნული საკითხი მთლიანობაში. Ну смотрите, что значит Запад запаздывает? А он, конечно, модит ასე გიпасუხებთ. Санкციები იყო ნათელი მაგალითი. მსგავსი საპასუხო ნაბიჯების არარსებობა შეუძლებელი იყო. დასავლეთს არ შეუძლია ამ კონფლიქტში უშუალოდ მიიღოს მონაწილეობა. დასავლეთი ფიქრობს, რომ საჭიროა რუსეთის მაქსიმალურად იზოლირება. ამიტომ ამ მხრივ სანქციები გარკვეულწილად ჩქარიც იყო. რეზერვების გაყინვა, სვიფტის სისტემიდან რამდენიმე ბანკის გათიშვა. ეს მკაცრი ნაბიჯები იყო რუსეთის წინააღმდეგ, რომელსაც კრემლში არავინ ელოდებოდა. რაც შეეხება სამომავლო ნაბიჯებს, დასავლური სანქციები არა იმდენად დაგვიანებულია, არამედ არც თუ ისე სწორად არის წარმოდგენილი. დასავლეთი გარკვეული ილუზიის ტყვეობაშია, რომელიც თავადვე შექმნა. ეს ეხება იმას, რომ რუსეთი ისეთი ბენზინგასამართი სადგურია. მოდით გადაუჭრათ ნავთობის და გაზის შემოსავლები და მას არაფერი ექნებაო. ეს ილუზიაა. რუსეთს დიდი რეზერვები გააჩნია. რუსეთის სამხედრო კამპანიას არა დოლარით და ევროთი, არამედ რუბლში იხდის. მას შეუძლია ეს თან
танхеби исерсос, дабечтос да асе шемдек. Русец нафтобиса да газис шемосавлебис гарашец акс танхеби омис сацармоевлат рамдениме цилис ганмавлобаши. Амитом чеми азрит амис шесахеб мудмиват сауброб. Упро мартебули икнебода санкциебис шемогеба русечи рагацис мицодебазе. Имис магиврат, родесац санкциеби русечи рагацис хидвазе дасеста. Винайдан гавселда информация имис шесахеб ром сакмаут миштолованим магали технологиебис мконе твиртебис мицодеба мохта русетистуис, ромосац самхедро цармоебаши игенебен. Эс холапери хорцелдеба рогорц туркетидан, асеве казахетиданац да хонконгиданац. Дресдреобит эс процесси шечеребули ар арис. Шесабамисат чеми азрит саджиро иго русечи экспортис тоталури эмбаргоз дацесеба. Омис пирвеливе дгидан схва данарчени рац энергетикас эхеба. Эс холапери путинистуис наклебат сашишия. Тавари ис хом ар арис ром пули ар хкондес. Тавария мас аранери цнома ар хкондес дасавлур технологиебтан. Худ декембер самокмедебули санкция. Ромлис танахмат навтобис пасис зеда згвари ганис азгура. Арц эс икнеба русетиствис да русетис бюджетиствис мткивнеули. Бюджета не будет, в кавичках болезненным. Это будет болезненно, но если к вам ткинеули, маграм модит ткинеулоба да шедеги ертманетизган гагавит. Мейерц вамбоб. Санкции вшеудзлият русетис экономика дзлиер муаргиос. Бюджетис тхвалсазриситац шеидзлеба дзлиери дартуна миагенос. Родисац чвен хедавт европол эмбаргос. Амас нафтобзе пасис зеда згвари эмат. Эс имазе метхвалебс ром шемдег цэлс русети нафтобиса да газис мхрив шемосавлебис месамедит. Шеидзлеба 80%-ით ნაკლებიც მიიღოს. Видре эмбаргонде гебулобда. Мдинаре цлис бюджетчи ам шемосавлебма 40-42% შეადგინა. Шесабамисат шемдег цэлс рогорц гитхарит. Ам мачонеблит ту шемцирдеба. Бюджети 3 триллион рубльс дагаргаус. Эс сакмаут реалурия, маграм сарезерво фондчи ликвидури танха შეადგენს 8 триллион рубльс. Мокалакеების сабанго ангаришები კი 37 триллионია. Амитом Путини адвилат исесхებს ам данагарк танхებს. Рац эмбарго შედეგად დააკლდება. Шесабамисад, родесац арис саубари, титкос да мзгавсма санкциебма оми унда шеачерос. Ме тавдапирвелад да ахлац вамбоб, ром мзгавси гадацводилебеби омс веразро шеачеребс. Эс гадацводилебеби арасакмарисия имисатвис, ром Путинма сакутари политикури мизнеби шецвалос. Ки экономика гауарестеба, мокалакеби упро ртулад ицхоребен, маграм амит оми ар дасрулдеба. Эс чеми категориули позиция. Диах, экономистები აღნიშნავენ, რომ რუსეთი ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების ბალიშებს წარმატებით იყენებს და ეკონომიკის ძირითად პარამეტრებს ამით ინარჩუნებს. მიუხედავად ამისა, მინდა გითხოთ, შემდეგ წელს ამ სანქციების შედეგები უფრო მტკივნეული იქნება თუ არა. ამავე კონტექსში მაინტერესებს, რუსეთი ჩინეთის და ინდოეთის დახმარებით შეძლებს თუ არა სანქციების შერბილებას. Для экономики. Ки шемдег цэлс мдгомареоба икнеба упро ртули. Дарцмунебули вар ром русетис экономикис шемцირება беврат серьёзული икнеба, видре ам цэлс. Маграм кидев ертхел гавимеореб, омзе амас веранаери гавлена вер икнеба. Рад шеехеба индоец да чинец. Ак асе витқоди. Чинетис шемтховаши ис мсхвили саварчро партнёрია русетис. Ис бев нишнолован саконелс миацвис русетс. Самхедро продукциис гарда. Эс чинетис мхридан диди хнес цин гацхабда, ром ар миац ის სამხედრო ტიპის პროდუქციას რუსეთს. ჩინეთი დასავლეთის სანქციებს შეუერთდა. მაგალითად, თვითმფრინავებისთვის დეტალების მიწოდების მხრივ. მიუხედავად იმისა, რომ მას ეს შეუძლია, ვინაიდან ჩინეთში Airbus-ის ქარხანა არსებობს და იქ ყველა საჭირო დეტალი იწარმოება. რუსეთმა მიმართა ამ თხოვნით, რომ მიეწოდებინა ჩინეთს ეს დეტალები, თუმცა კრემლმა უარი მიიღო ჩინეთისგან. ჩინეთმა ასევე უარი განაცხადა ბოლო თაობის ჩიპების მიწოდებაზე. ანუ საქმე ეხება იმას, რომ ჩინეთი მოხარული იქნება რუსეთისგან ნედლეული კიდევ უფრო იაფად შეისყიდოს. სანაცვლოდ სამრეწველო საქონელი მიაწოდოს, სატრანსპორტო საშუალებებიც. მაგრამ რუსეთის სამხედრო მხარდაჭერის თვალსაზრისით ჩინეთი ნეიტრალიტეტს ინარჩუნებს. ინდოეთი კი კიდევ უფრო ნაკლებად სერიოზული პარტნიორია ამ მხრივ რუსეთისთვის. ინდოეთი გახდა რუსული ნავთობის სერიოზული შემსყიდველი და ასეთად დარჩება მომავალ წელსაც. მაგრამ რუსეთში კრიტიკული ტექნოლოგიების მიწოდება ჯერ კიდევ განხილვის დონეზეც კი არ დგას ინდოეთთან. აქ საუბარი შეიძლება მხოლოდ იმაზე იყოს,
რომ ეს ქვეყნები ენერგოგამტარებლებისთვის ევროპული ბაზრის გარკვეული ნაწილით ჩამნაცვლელი იქნებიან. ეს ქვეყნები რუსეთის ეკონომიკაში ინვესტორები არ იქნებიან. Თუ გადავხედავთ სტატისტიკას ბოლო წლების, 90%-ზე მეტი ინვესტიციები, რომელიც რუსეთში ხორციელდებოდა, ევროპულ და ამერიკის შეერთებულ შტატებზე მოდიოდა. არასდროს ჩინეთი არ იყო რუსეთში მსხვილი ინვესტორი, თუნდაც სამრეწველო სექტორში. Ასევე ერთ-ერთი მთავარი საკითხი იყო რუბლის წონასწორობა. ყოველი შემთხვევისთვის საწყის ეტაპზე იყო სულ სხვა მოლოდინი, თუმცა რუბლმა წონასწორობა შეინარჩუნა. არსებობდა კითხვები, როგორ მოახერხა ეს რუსეთმა. გვითხარით, ამ მხრივ როგორი სურათია, რა ხდება ფინანსურ სექტორში? Дградин Гомареова, Русети сафинансо секторма ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ პანიკა თავიდან აეცილებინა. Ომის დაწყების დროს სწორედ რომ პანიკა იყო. Შესაბამისად, ორი გადაწყვეტილებით, ექსპორტის და კაპიტალის გადანის შეზღუდვა და სავალუტო შემოსავლის რუბლში გაყიდვის მოთხოვნა, ამ ორმა ზომამ ბაზარში პანიკა გააქრო, რითაც ბაზარი დაწყარდა. Ამ ეტაპზე კი იმპორტის შემცირების გათვალისწინებით, ადამიანებმა შეწყვიტეს კაპიტალის გატანა, ვინაიდან ფიზიკურ პირებს საზღვარგარეთ წასვლისას გაჰქონდათ კაპიტალი და ესეც შეიზღუდა. შესაბამისად შეიქმნა ისეთი რეალობა, რომ რუსეთში მდგრადად არსებობს ზრდა ვალუტის მოთხოვნაზე მიწოდება. ამიტომ ვერ ვხედავ სერიოზულ მიზეზებს იმისა, რომ რუბლის კურსი მცირდებოდეს. მდგომარეობა აქ აბსოლუტურად სტაბილურია. ცენტრალური ბანკი აკონტროლებს მდგომარეობას და საბანკო პანიკაც არ არის მოსალოდნელი. აქ მკაცრი კურსია აღებული იმისა, რომ ნებისმიერი ხერხით მოხდეს ფინანსური სტაბილურობის მხარდაჭერა. Владислав Леонидович, но отток Русетидан капиталис гадинеба хом грзелдеба. Ток капитала на самом деле про Тих капиталис гадинеба грзелдеба, метиц мимдинаре цэлс гадинебис моцулоба икнеба рекордули. Центральный банк шефасевит цлис чрилши гадинебис доне 251 миллиарди доллари икнеба. Эс практикулат имденивеа, рамдениц гавида Русетидан ყველაზე кризисул периодчи. 2008 და 2014 წლებში ერთად აღებული. Гадинебис საფთ მდგომარეობს იმაში, რომ პირველად ისტორიაში გადინება დაახლოებით უტოლდება დადებით სავაჭრო ბალანსს. ანუ რუსეთმა საქონელი გაყიდა დაახლოებით 260 მილიარდი დოლარის, ვიდრე იყიდა. პრაქტიკულად ეს სხვაობა გადის რუსეთიდან. კაპიტალის გადინებაში იგულისხმება როგორც უცხოური ვალუტის შესყიდვა, ასევე ფულის ექსპორტის საზღვარგარეთ და უცხოეთში ინვესტიციების გატანა. ეს არის უზარმაზარი რიცხვები, მსგავსი რამ არასდროს მომხდარა რუსეთის ისტორიაში. მაგრამ როგორც ჩანს, ამ წლის ბოლოს გადინება რადიკალურად არ შეცვლის რუსეთის ფინანსურ მდგომარეობას. აქ გულწრფელები უნდა ვიყოთ. ეს ის მეორე მომენტია, როდესაც მსგავსი რამ ძნელად მოსალოდნელი იყო. როგორც ძნელად მოსალოდნელი იყო წლის დასაწყისში გაცვლილი კურსის სტაბილიზაცია. შესაბამისად დღეს რუსეთის ფინანსური სისტემა კიდევ უფრო სტაბილურია, ვიდრე ეს ზაფხულში ჩანდა. ამ სექტორმა ყველაფერთან ერთად მობილიზაციის შოკიც განიცადა, რომელიც დაკავშირებულია ემიგრაციასთან და კერძო პირების მიერ კაპიტალის დიდი მოცულობით გატანასთან. ვფიქრობ, მომავალ წელს ეს ტენდენცია საგრძნობლად შემცირდება, რადგან მთავარი შოკი უკვე გადატანილია. ეკონომიკა ახალ პირობებს ეგუება, მაგრამ პრინციპში რუსეთი ყოველთვის იქნება კაპიტალის ექსპორტიორი. იმ თვალსაზრისით, რომ მნიშვნელოვანი ნაწილი, რასაც რუსეთი ექსპორტით იშოვის, ასია თუ ისე ქვეყნიდან გავა. ემიგრაცია გაგრძელდება. ფიზიკური პირები დატოვებენ რუსეთს, ბიზნესებიც დატოვებენ რუსეთს, რადგან მფლობელები ბიზნესების ცდილობენ გაყიდონ საკუთარი ბიზნესი და ამით გარკვეული ქონება გადაარჩინონ. ეს პროცესი, რა თქმა უნდა, კიდევ გაგრძელდება რუსეთში, თუ საზღვრები არ იქნება ჩაკეტილი და ძალიან მკაცრი ფინანსური შეზღუდვები არ იქნება ამოქმედებული. არ ვარ დარწმუნებული, რომ ეს მოხდება, მაგრამ ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ნებისმიერ შემთხვევაში, კაპიტალის გადინების ასეთი წარმოუდგენელი მასშტაბის მიუხედავად, რუბლის კურსი არ კარგავს წონასწორობას და ქვეყანაში სერიოზულ კატაკლიზმებს არ იწვევს. Თქვენ 2012 წელს ბოლოტნაიაზე საპროტესტო აქციებიდან მალევე თქვენს რამდენიმე სტატიაში, რომელიც როგორც რუსეთში, ისე მის ფარგლებს გარეთ გამოაქვეყნეთ, აღნიშნავდით, რომ ამ რეჟიმს 2020-იანი წლების ბოლომდე ვადას აძლევდით. ერთ-ერთ ბოლო ინტერვიუში კი თქვენ განაცხადეთ, რომ რეჟიმის სიმტკიცე შესაძლებელია კიდევ 5-10 წელი გახანგრძლივდეს. რეჟიმის სიმტკიცე რაზე იქნება დაფუძნებული და რა
потом пикроб тасе. Посмотрите, я считаю, что... Чеми азри, дрездреобит режим саранаэри нишнеби араксимиса, ром дайшалос. Русетис мосахлеоба тавис абсолютур умравлесобаши арис аполитикури. Мас араксул толвас серьезули црюлебебискен. Хедвелобаши мак црюлебеби политикур системаши. Имитом ром ратхмаунда, мас эшиния имиса, ром шейдзлеба небисмиерма црюлебам гауаресеба гамоицвиос. Политикури элита, путинис гаремоцва, ромелиц зиритат конеба саконтролепс, путинисвис боломде ибрзолепс. Колас каргат гуэсмис, ром араконтролебат режимис чамошла гамоицвевс историяши унахав процессепс. Верцки шевадарепт 90-тиан цлепши мимдинаре процессепс. Амхрив, арц элитац да мосахлеобас, асеве арц заловнепс, аравис путинис шецла арсурс. Шесабамисад мев пикроб, ром асиатасобит адамианис гамоклебит, а гулисмо бовозициурат ганцобил мосахлеобас, диссидентепс, ромлебмац русети датовес, аравис путинис режимис шецла арсурс. Акедан гамомдинаре русетчи аранэри революциури ганцобеби арарсебобс, асети ганцобеби ром шеикнас. Саджируа элитепши ძალიან სერიოზული კონფლიქტი დაიწყოს. Ან ეკონომიკა ჩამოიშალოს დაახლოებით მინიმუმ 30%-ით, რომ შეერთა გამოსვლები დაიწყოს. ამას პენსიების არგაცემის პროცესი დაემატოს. Თუ არც ერთი და არც მეორე არ მოხდება, მაშინ გავმეორდები და გეტყვით, რომ მიზეზებს პუტინის ვერტიკალის ჩამოსვლის მე ვერ ვხედავ. მეტიც, მე სტატიაც კი დავწერე, ისტორიაში ბევრი შემთხვევა იყო იმისა, როდესაც სამხედრო დამარცხება, რუსეთის დაჯგუფებების განადგურება და უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა ყირიმის შატვით. Სამხედრო დამარცხებას ყოველთვის არ მივყავართ რეჟიმის ჩამოშლამდე. 1991 წელს სადამ ჰუსეინი კოალიციური ჯარების მიერ განადგურებული იყო, რომელმაც ქუვეითი დაკარგა. მიუხედავად ამისა, ჰუსეინის რეჟიმმა კიდევ 12 წელი იარსება. იარსება ეკონომიკურად ძალიან რთულ ვითარებაშიც კი. ამიტომ ვფიქრობ, რომ საუბრები იმის შესახებ, რომ პუტინს რამდენიმე თვე აქვს დარჩენილი, ეს ძალიან ლამაზი სურვილებია იმათი, რომლებმაც რუსეთი დატოვებს და არც სურთ აღიარონ ის, რომ იმ ემიგრაციის ნაწილი გახდნენ, როგორიც 1920 წლის ემიგრაციის დროს იყო, როდესაც 30 წლის განმავლობაში საბჭოთა რეჟიმის დაშლას ელოდებოდნენ და ამას ვერც კი მოესწრნენ. Там 30 лет надеялись на падение советского режима и так его не дождались. Ану ту амомши дамарцхдеба да амас уцинастарметқолебен самхедро аналитикосеби русец. Сазогадоеба ар дасвамс китхвеებს, риствис иqo эс квелафери саджиро. Зачем всё это нужно было? Нет, знаете, общество не будет задавать вопросы. Ара, сазугадуеба, ар дасвамс китхвебс. Ме асе витходи, сазугадуебис ганцховеби ძირითადად ასეთი იქნება. Дацқнар да ყველაფერი და ღმერთს მადლობა. Сазугадуებას მხოლოდ ერთი რამ უნდა, მას უნდა ხელფასი მიიღოს. Არ იყოს მობილიზაცია, საზღვრები არ იყოს ჩაკეტილი. Ადამიანების გაყოფა არ იყოს. ჩვენებიანად და მტრებად ის შიდა კონფლიქტები, რასაც პუტინი ქნის, сазугадуებას ეს არ სურს. Აი ის, რომ ხერსონი ვის ეკუთვნის და ვისია ყირიმი და სჭირდება ყარა რუსეთის დონესკის რესპუბლიკა, ეს საკითხები არავის აინტერესებს. პროპაგანდა ჩუნდება, ამასთან აკეთებს გზავნილებს, რომ დასავლეთმა მიიტანა რუსეთზე იერიში. კი, დასავლეთმა შეძლო ჩვენი ჯარების შეჩერება. ეს უკრაინას არ უქნია. უკრაინა ძალიან სუსტია, არ შემდგარი სახელმწიფოა. ჩვენ შევეჯახეთ ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო მანქანას, ნატოს. შესაბამისად, აქ უნდა ვაღიაროთ, რომ ვერ მოახერხეთ გამარჯვება. ეს იქნება პროპაგანდის ძირითადი გზავნილი და იქვე ეტყვიან საზოგადოებას, რომ მომზადებას გააგრძელებენ, მაგრამ ამ ეტაპზე უკრაინიდან გადიან. ამით საკითხი დახურული და დღის წესრიგიდან მოხსნილი იქნება. რუსეთისთვის მნიშვნელოვანია ახლა ძალიან მალე დაასრულოს ოპერაცია, წაგებითაც კი, რადგან ოპერაციის გაგრძელება გამოიწვევს რუსეთში ყველა კანონის უზენაესობის მოშლას. ის, რომ საომრად გათავისუფლებული იყო 100,000 მსჯავრდებული, ეს რუსეთის მომავლისთვის ბომბია. ამასთან, რაც უფრო დიდხანს გაგრძელდება ომი, მით უფრო იხარჯება ფული. მობილიზაცია კიდევ საჭირო გახდება, რაც კიდევ უფრო მეტ უკმაყოფილებას გამოიწვევს რუსეთის საზოგადოებაში. ყოველი ახალი დღე ამ ომის ხელისუფლებაში დარჩენის შესაძლებლობებს ამცირებს. თუ ახლა დასრულდება ომი, არასასურველი შედეგებიდაც კი, განსაკუთრებული რისკები რეჟიმისთვის არიარსებებს. Если Африка сейчас даже на самых невыгодных условиях, я думаю, что особого риска нет.
Арис мосолоднели мобилизации с меоре этапи. Русетис президент макит тхваром. Аранайри меоре этапи арикнебао. Тунца сам хедро экспертеби тфлиян ром сачиро гахтеба мобилизации с меоре этапи сгамоцхадеба. Да, конечно будет. Нет особых сомнений. Радхмаундак, аранайри эчу ярарсебобс. Официалурат, ту ара официалурат гамоцхадебули. Мобилизация сачиро гахтеба да эсикнеба упро масштабури видре пирвели. Более масштабный, чем первый. И скажите, да, болос. Ориатас отсда сами цели. Миндинаре омиствис рогори икнеба. Арис мосолоднели ром. Ам целс дасрулдес оми. В этом году завершится война. Да, я думаю, что в течение года война должна закончиться. Мы в пикровом слизгану лобаши оми унда дасрулдес. Имитом ром кидеверт халган меордеби. Ром Путинис режимиствис пирдапири рискеби арарсебовс. Маграм омит русечи дайгалне. Пиролрикши элита дайгала. Мас эсмис ром процесси ше укцеват нишнус уахлодеба. В пикровом минимум эксит визгану лобаши. Путини ше эцеба гарго улим мизнебис михцевас. Маграм родесац гасагеби гахтеба ром дасавлети армидис датмовебсе. Ром энергодамокидебули ба русетзе минимумамде икнеба дагуанили, омолсац гансакутребули зецолис беркетеби ар икнеба. Вфикроб, ром запхолисквис кампания дасрулебули икнеба. Это кампания будет сворачиваться. Талиан дидим адлоба интервьюствис. Мадлоба ткуэн.